ბულარ ისე ვუპასუხე. გოგონა მალე გათხოვდა და მას შემდეგ ჩემთან ზარები და კითხვები არ წყდება. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე ღია ჯაჯანიძე რადიო ემიცა. 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჩი. მაქსიმალური მხედველობა კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობიდან სულ რამდენიმე საათში. დიღომი, ნინო ჯავახიშვილის ქუჩა ნომერი 7. ტელეფონი 2-133-133. დღემშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღის არხი გრძელდება რადიო იმედის ეთერში. გაიცემა ორ ნაწილად შეგვიძლია მოვიაზროთ დღეს. პირველ ნაწილში გავარკვევთ, როგორ გუშინდელი ტრაგედიის დროს დაზარალებულ პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამ შესახებ გაიცემაში საუბრებს საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის დირექტორი ავთალ თალაკვაძე. ასევე საინტერესოა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქვეყანაში არის წითელას ეპიდაფეთქება, კონკრეტულად რა ზონებს მოიცავს და რა არის მთავარი გეგმა და სტრატეგია სახელმწიფოსგან ამ დროს. მოვისმენთ გაცემის ამ ნაწილში. გაცემის მეორე ნაწილში კი ვისაუბრებთ სკრინინგის მნიშვნელობაზე და არის თორე სკიბოს პრევენციის საშუალება. გავარკვევ ჩვენი სტუმრისგან ეროვნული სკრინინგის ცენტრის დირექტორი ეთერ კიღურაძე იქნება გაცემის სტუმარი. ამჯერად ღია ეთერში გვერდდება ავთანდილ თალაკვაძე. მოგესალმებით ბატონო ავთანდილ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მაყურებელს. როგორი ამჯერად გუშინდელი ტრაგედიის დროს დაზარალებულ პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობა, რა შეგიძლიათ გითხრათ? ამ დროის მონაცემებით ჯამში კლინიკას მიმართა 10 პაციენტმა, მათ შორის ერთი პაციენტი დაიღუპა. ამ წუთის მდგომარეობით იაშვილის კლინიკაში რჩება ერთი პაციენტი, რომელსაც თავის არეში აღენიშნებოდა ჯრილობა და ნეიროქირურგიულ ჩარევა მოხდა, თუმცა მისი მდგომარეობა ამჟამად სტაბილურია, იმყოფება კრიტიკულ მედიცინის განყოფილებაში, კონტაქტორია პაციენტი, თუმცა დინამიკაში დაკვირვება გაგრძელდება და მაქსიმალური ჩართულობა არის ექიმების მხრიდან. ასევე განთენისას ღუდშაურის სახელობის კლინიკას მიმართა ოსულმა ქალბატონმა, იყო ნევროტოლოგი და ამ ადამიანთან მიმართებაშიც ამჟამად მდგომარეობა სტაბილურია და რჩება ექიმების დაკვირვების ქვეშ. დაშავებულების სიცოცხლეს ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვა, რომ საფრთხე არ ემუქრება? ეს შეგვიძლია ვთქვა, რომ ამჟამად მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. კი ბატონო, ბატონო ავთანდილ, საუბრის ბოლოს თუ შეიძლება დაგისვამ შეკითხვას, რამდენი და არის შესაძლებელი თქვენგან ამაზე საუბარი? საინტერესოა, ქვეყანაში წითელას ეპიდაფეთქება, ამბობს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ვიდრე მათგან მივიღებთ დღე ეთერში ინფორმაციას. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ ამასთან დაკავშირებით და რა არის ის ძირითადი, რაც ამ დროს უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და გააკეთოს მოსახლეობამ? ამასთან დაკავშირებით დღესაც დღესაც კონდა ბატონ ამირანს გაკეთებული გაცხადება და რეკომენდაციები. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. გაცემაში მონაწილეობას იღებს კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის დირექტორი ავთანდილ თალაკვაძე, რომლის განცხადებით გუშინდელი ტრაგედიის დროს დაზარალებულ პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობა დაშავებულების სიცოცხლეს ამ წუთის მონაცემებით საფრთხე არ ემუქრება, რაც შეეხება ქვეყანაში წითელას ეპიდაფეთქებას. ამის შესახებ ცოტა ხნის წინ ამირან გამყრელიძემ ვისაუბრა. მისივე თქმით, გავრცელების არეალები არის ძირითადად კახეთი, იმერეთი და სამეგრელო. ამასთან დაკავშირებით, როგორც მან აღნიშნა, დაავადების შემთხვევა და 56% ძირითადად 20-დან 40 წლამდე ასაკის პირებშია გავრცელებული და ამ წუთებში გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით გამორიცხული არ არის, რომ დაავადება კიდევ უფრო მეტად გავრცელდეს. ამიტომ წითელა საწინააღმდეგო მთავრობის სპეციალური განკარგულება მომზადდა, სადაც წითელა საწინააღმდეგო ღონისძიებებია გათვალისწინებული. ამის შესახებ დღეს არხი ბუნებრივია განაგრძობს მუშაობას და დეტალურ ინფორმაციას მოგაცვლით. ამჯერად კი გადავიდეთ თემაზე, რომელიც იყო დაგეგმილი და ფიქრობ არ ნეკლებ მნიშვნელოვანია, ვისაუბრო დაავადებაზე, რომელიც არამხოლოდ საქართველოში ჩვენი ქვეყნის ჯანდაცვის სისტემისთვის, არამედ მსოფლიო ჯანდაცვის სისტემისთვის არის გამოწვევა და რჩება აქტუალურ და პრობლემურ თემად. საუბარია სიმსივნეებზე და მის პრევენციაზე. ამიტომ გაცემის სტუმრად მოვიწვიეთ ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი ეთერ კიღურაძე. მოგესალმებით, ქალბატონო ეთერ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ნამდვილად დიდი როლი აქვს მედიას ამ პრობლემის, ამ თემის გაშუქებაში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებაში ცნობიერების დონის ამაღლებას ამ კუთხით. საინტერესო როგორია საზოგადოების დამოკიდებულება სკრინინგთან მიმართებაში? რამდენად ვაცნობიერებთ მისაჭიროებას, რამდენად ვერთვებით ამ ტიპის აქციებში? სხვადასხვა პროგრამა ხორციელდება როგორც ჯანდაცვის სისტემის, ასევე მერიის მხრიდან. რამდენად დიდია საზოგადოების აქტიურობა?
Zogadat, onkologiuri davadebebi, rat kma unda, jandatsvis sistemis zalian seriozuli gamoqveba, amit upro rom 70% mosakhleobis 70% jamrtel mosakhleobaze modis am davadebis shemtkhovashi da zogadat onkologiuri davadebit gamoqveuli sikvdiloba sarto sikvdilobis 14% shiadgens aragadamdebi davadebis davadebata შორის და ის მეორე ადგილს იკავებს. ზოგადად დაავადების ესეთი გავრცელების ადრეული სიკვდილობის მიზეს წარმოადგენს ასევე დაგვიანებული მომართვიანობა. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად დაახლოებით 60% შემთხვევაში მესამე და მეოთხე სტადიაზე ხდება მომართვა და ზუსტად ამ შემთხვევაში ძალიან დიდი როლი ენიჭება პრევენციულ ღონისძიებებს და ასევე სკრინინგს, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა დაავადებების სხვადასხვა ორგანოების, ასე ვთქვათ, კიბოს გამოვლენას, ნაადრევ სტადიაზე გამოვლენას და ამით ზოგადად სიკვდილობის შემცირებას. სკრინინგი არის მასიური ასე გამოკვლევა ჯამრთელი მოსახლეობის, სადაც ორი ჯგუფი გამოიყოფა, ერთი, რომელსაც საკვლევი დაავადებისათვის დამახასიათებელი ნიშნები გააჩნია და მეორე, რომელსაც ასეთი ნიშნები არ გააჩნია. ამ ნიშნების გამოვლენისთანავე ასეთი ჯგუფი შემდეგ გადამისამართება უკვე გაღრმავებულ კვლევაზე და ნაადრევი დიაგნოსტიკა, ნაადრევი სკრინინგი უფრო სწორად დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენის საშუალებას გვაძლევს, რომელიც შემდეგ უფრო ადვილად მართვადია, განკურნებადია და რა თქმა უნდა ხარჯდეფექტურია როგორც კერძო, ასევე სახელმწიფოს მხრიდან გაწეული დანახარჯების მხრივ. კი ბატონო, ონკოლოგები, რომლებიც სტუმრობენ რადიომიმეჩი გადაცემებს და ეს არ ხდება იშვიათად, ყოველი მათგანი პრაქტიკულად აღნიშნავს, რომ კიბოს არ არის განაჩენი, მთავარია გამოვლინდეს დროულად, შესაბამისად გამოჯანმრთელების პრობლემები აღარ იქმნება ხოლმე მაშინ, როდესაც დროულია გამოვლენა. შესაბამისად მნიშვნელოვანია მივაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას ინფორმაცია, როდის რა ასაკში არის რეკომენდებული, რა ტიპის სკრინინგი ხო და რა ტიპის კვლევა უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ დაავადება დროულად იქნეს გამოვლენილი. აი ესე მნიშვნელოვანია მივაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას ინფორმაცია იმის შესახებ, ვის უნდა მიმართონ, საიდან შეიტყონ ინფორმაცია, არიან თუ არა პროგრამის მოსარგებლეები? რა თქმა უნდა, ამ კუთხით სკრინინგს, როგორც მოგახსენეთ, პრევენციულ ღონისძიებებთან ერთად უმნიშვნელოვანესი როლი ენიჭება. ქვეყანაში უკვე 10 წელია ფუნქციონირებს, მოქმედებს ეს სკრინინგის პროგრამა, რომელიც ემსახურება როგორც თბილისის, ასევე მთლიანად საქართველოს მასშტაბით საქართველოს მოქალაქეებს. შესაბამისი ასაკობრივი კატეგორიების მიხედვით პროგრამა არის უფასო. უფასო არის, რა თქმა უნდა, პაციენტისთვის, თორე ამის უკან დგას, რა თქმა უნდა, სახელმწიფო და სახელმწიფო ფარავს ამ ხარჯებს. მოქმედებს ძუძუს კიბო სკრინინგი ქვეყანაში, რომელიც უფასოა 40-დან 70 წლის ჩათვლით საქართველოს მოქალაქე ქალბატონებისთვის. 25-დან 60 წლის ჩათვლით არის უფასო საშვილოსნო სკელის კიბო სკრინინგი. ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის 50-დან 70 წლის ჩათვლით არის კოლორექტული სკრინინგი, ასე ვთქვათ, უფრო სწორედ მსხვილი ნაწლავის კიბო სკრინინგი, ასევე პროსტატის კიბოს მართვის პროგრამა, ეს არის 50-დან 70 წლის ჩათვლით, რა თქმა უნდა, მამაკაცებისთვის და შარშან დაემატა ახალი კომპონენტი დაავადებათა სკრინინგის პროგრამას, ეს არის ფარისებრი ჯირკვლის კიბოს მართვის მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, რომელიც უფასო არის საქართველოს ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებული ქალბატონებისთვის და აფინანსებს ქალაქ თბილისის მერია. ფარისებთან დაკავშირებით არის სიახლე და ამიტომ ვფიქრობ გარდა იმისა, რომ ყველა თითოეული ჩამოთვლილი პროგრამა დეტალურად უნდა განვიხილოთ, ვისთვის არის ხელმისაწვდომი, თქვენ უკვე აღნიშნეთ ამისათვის, რადგან თბილისის მერის მხრიდან ხდება დაფინანსება, თბილისში უნდა იყოს რეგისტრირებული, თუმცა რაც შეეხება ასაკობრივ კატეგორიას, დესკეს რამდენ არის? ეს არის 25-დან 70 წლის ჩათვლით ქალბატონებისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ ფარისებრი ჯირკვლის კიბომ საქართველოში
მეორე ადგილზე გადაინაცვლა ქალბატონებში ძუძუს კიბოს შემდეგ გავრცელების მიხედვით. აქედან გამომდინარე და მაშინ როდესაც მამაკაცებში ის ხუთეულშიც არ არის მოხვედრილი, აქედან გამომდინარე გადაწყვეტილება მიღებული იქნა, რომ ეს გამოკვლევები ჩატარდეს 25 წლიდან 70 წლის ჩათვლით ქალბატონებისთვის, ამჯერად ვინაიდან ამსკესისთვის უფრო ესეთი გავრცელებადია. რამდენად არის შესაძლებელი და რამდენი ხნით ადრე არის შესაძლებელი გამოვლინდეს სკრინინგის მიერ შესაძლო ავადობა? სკრინინგის არის ზუსტად ის არის, რომ როდესაც არაფერი აწუხებს ადამიანს, მაშინ უნდა მიმართოს, მაშინ უნდა მივიდეს კვლევაზე. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პრობლემა ამ პროგრამის არის ის, რომ მოცვა არის ძალიან დაბალი. ასე ვთქვათ, ეს ნიშნავს პროგრამაში ჩართულობა, მოსახლეობის პროგრამაში ჩართულობა. მაშინ როდესაც ევროპაში მაგალითად ან ამერიკაში სადაც ლაპარაკია წარმატებულ სკრინინგის პროგრამაზე, ამ შემთხვევაში მოცვის პროცენტი 70-ი და მეტია. ჩვენ ქვეყანაში ეს ძალიან დაბალია და ამის მიზეზი არის რამდენიმე, ან კომპლექსურად შეიძლება მივუდგეთ ამ თემას. რა თქმა უნდა, პირველ რიგში საზოგადოების ცნობიერების დონის სამაღლება არის უმნიშვნელოვანესი და ზუსტად მედიას ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭება ამ კუთხით. შემდეგი ფაქტორი, ეს არის ორგანიზებულ სკრინინგზე გადასვლა, რომლის ელემენტებიც ნელ-ნელა შემოგვაქვს. ჩვენ უკვე ეს ნიშნავს ამ ეტაპისთვის მოქმედებს ეგრეთ წოდებული ოპორტუნისტული სკრინინგი, როდესაც პაციენტი თავისი სურვილით მიმართავს სკრინინგის პროგრამას. ორგანიზებულ სკრინინგს რაც შეეხება, ამ შემთხვევაში ეგზავნება სახელმწიფოს მხრიდან, ეგზავნება თითოეულ მოქალაქეს პერსონალური მოწვევა, ეს იქნება SMS-ის სახით, სატელეფონო ზარის სახით თუ წერილობით, და ის აუცილებლად ვალდებულია ჩაერთოს ამ უფასო გამოკვლევებში. ეს არის სავალდებულო? ესეთია გავრცელებული პრაქტიკა საერთაშორისო წარმატებული? ზოგადად არის, კი, სავალდებულო, რა თქმა უნდა. ხა ესეთი გარკვეულწილად გარკვეული ვალდებულებები არსებობს და სხვადასხვა ფორმის სხვადასხვა ქვეყანაში და ჩვენც ნელ-ნელა შემოგვაქვს ეს, იმიტომ რომ კიბოს მკურნალობაზე გაწეული დანახარჯები ბევრად უფრო დიდია, ვიდრე სკრინინგის პროგრამისთვის გამოყოფილი თანხები და უბრალოდ გაწეული დანახარჯები, და სახელმწიფოს უფრო მეტად უღირს, რომ პრევენციაში ჩადოს ეს თანხა და ჯანმრთელი მოსახლეობა მიიღოს საბოლოოდ. კი ბატონო, საინტერესოა ასაკობრივი კატეგორია ჩამოთვალეთ თქვენ და განსაზღვრეთ, მაგალითად ძუძუს კიბო 40-დან 70 წლამდე, საშვილოს ნუსხელი 25-დან 60 წლამდე, მსხვილი ნაწლავი 50-დან 60-მდე, პროსტატა 50-დან 70-მდე უკაცრავად. საინტერესოა, ეს არის ის ძირითადი ასაკობრივი კატეგორია, სადაც უფრო მეტად ხვდებით გახშირებულ შემთხვევებს? ამიტომ შეირჩა ეს ასაკობრივი კატეგორიები სკრინინგის პროგრამა, ასევე ხარშთ ეფექტურიც უნდა იყოს ქვეყნისთვის, და ამიტომაც არის ზუსტად ის ასაკობრივი კატეგორია, რომელ ასაკობრივ კატეგორიებშიც უფრო ხშირად ხდება დაავადების გამოვლინება. ეს რამდენად ნიშნავს იმას, რომ სკრინინგის პროგრამაში ჩართვა, თუნდაც საკუთარი ხარჯებით შემიძლია მე მოვიდე სკრინინგ ცენტრში და ჩავიტარო სკრინინგი, თუ არ ვარ 40 წელს მიღწეული? ამ შემთხვევაში როგორ არის ეს? არის სავალდებულო? ეს რა თქმა უნდა, სკრინინგის პროგრამას ამ ასაკობრივი კატეგორიების გარეთ სკრინინგი აღარ ქვია უკვე. ეს სკრინინგის პროგრამით გათვალისწინებული კვლევები შესაძლოა რა თქმა უნდა ჩვენთან ჩატარდეს არაპროგრამულად იმ პაციენტებში, ვისაც ვინც ვერ ხვდება ამ ასაკობრივ კატეგორიაში. თუმცა თუ არ არის გამოვლენილი რაიმე ტიპით, რეკომენდებულიც ნაკლებად არის. რა თქმა უნდა, ასე კიდე გამოდინარე. რა თქმა უნდა, რუტინულ კვლევად ეს არ შეიძლება ვაქციოთ, როდესაც პაციენტს არანაირი ჩივილი არ აქვს, თუ არ არის ამ ასაკობრივ კატეგორიაში. კი ბატონო, როგორ არის პერიოდულობა? ერთჯერადია, პერიოდულად უნდა გავიაროს სკრინინგი თუ ასაკობრივ კატეგორიაში ვარ? რას ამბობს? თითოეულ კომპონენტს თავისი ესეთი პერიოდულობა აქვს. საშვილოსნო სყელის კიბოს სკრინინგი ტარდება ყოველ 3 წელიწადში ერთხელ. ის მომცეთ 25-დან 60 წლამდე ასაკობრივ კატეგორიაში ნამდვილი ოსნებისა შეუძლია 3 წელიწადში ერთხელ მიიღოს სკრინინგი. თუ რა თქმა უნდა,
ზუზუს კიბოს შემთხვევა, სკრინინგის შემთხვევაში ეს არის 2 წელი. რაც შეეხება კოლორექტულ სკრინინგს არის 2 წელი და პროსტატის სპეციფიური ანტიგენის გამოკვლევას სისხლში ეს არის 1 წელი. თუმცა იქიდან გამომდინარე რა შედეგები ექნება ამ კვლევას თითოეულ ჯერზე ექიმს შეუძლია მისი გადაწყვეტილებით დაიბაროს პაციენტი ვადაზე ადრე. ეს შესაძლებელია იყოს 6 თვეში, 6 თვის შემდეგ, 1 წლის შემდეგ თუ ასე შემდეგ. ანუ დიაგნოზიდან გამომდინარე შესაძლებელია პაციენტი დაბარებულ იქნეს გეგმიურ ვიზიტამდეც სკრინინგის პროგრამაში. თქვენ ემსახურებით თბილისში რეგისტრირებულ მოქალაქეებს თუ საქართველოს მასშტაბიდან შეუძლიათ თუ არიან ამასაკობრივ კატეგორიაში გახდნენ პროგრამის მოსარგებლეები და ისარგებლონ სახელმწიფოს მიერ დაწესებული ამ შეღავათით და სკრინინგით? ჩვენ ცენტრი ჩართულია როგორც მუნიციპალურ, ასევე სახელმწიფო პროგრამაში და ემსახურება როგორც თბილისში რეგისტრირებულ პირებს, ასევე თბილის გარეთ რეგისტრირებულ პირებსაც. კი ბატონო, მოდით მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ დავუბრუნდეთ ღია ეთერს და განვაგრძოთ თემაზე საუბარი. სკრინინგი, მისი მნიშვნელობა, როლი და პრევენცია ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება გავუკეთოთ საჩუქრად ამ შემთხვევაში საკუთარ თავს, მაშინ თუ ვართ იმ შემთხვევაში, თუ ვართ სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში, პროგრამების ფარგლებში, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს, თქვენ გექნებათ შესაძლებლობა, რომ მიიღოთ მასში შესაძლებლობა, მონაწილეობა და გაცემის სტუმრად ჩვენ მოვიწვიეთ ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი ეთერ კიღურაძე. დეტალებზე ვისაუბრებთ კლასა რეკლამო ჭრის შემდეგ. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. რეკლამის დრო რადიო იმედზე. 2019 წლის 1 იანვრიდან პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება სავალდებულოა საქართველოში რეგისტრირებული ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის. ავტომობილის ინსპექტირების ბოლოვა და განისაზღვრება ავტომობილის რეგისტრაციის რიცხვისა და თვის შესაბამისად. ავტომობილის შემოწმდება შემდეგ პარამეტრებზე: გამონაბოლქვი, სამოხრუჭე სისტემა, საჭის მექანიზმი, სავალი ნაწილები, საბურავები, ხილვადობა, ფარები, ჩუქამრეკლები და ელექტრომოწყობილობა. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ცხელხალზე 1484. გამართი ავტომობილი და იმგზავრე უსაფრთხოდ. სპეციალური აქცია სვისკაპიტალის ავტოსესხზე. თუ გყავთ მსუბუქი, სამარშრუტო ან სატვირთო ავტომობილი, მიიღეთ 100,000 ლარამდე თანხა ნებისმიერი მიზნობრიობით. რაც მთავარია, ავტომობილი რჩება თქვენ სახელზე. ეწვიეთ უახლოეს ფილიალს დღესვე ან დაგვირეკეთ და გაიგეთ სვისკაპიტალის აქციის შესახებ უფრო მეტი ნომერზე 032-2300-300. კლინიკა დიამეტში საახალწლო აქცია გრძელდება. თმის გადანერგვა 50%-ამდე ფასდაკლებით. ყველაზე თანამედროვე, უსაფრთხო და ეფექტური მეთოდებით. ოპერაციებს ატარებენ პროფესორი ალექსი მახარაშვილი და მედიცინის დოქტორი დია პაპასკირი. ენდე მხოლოდ პროფესიონალებს. გადაინერგეთ მა კლინიკა დიამეტში. ტელეფონი 2-25-25-20. მისამართი: ბერბუკის 8, სპორტის სასახლის მიმდებარე. თეგეტაში საახალწლო აქციები გრძელდება. შეიძინეთ ანტიფრიზები, მინის საწმენდის სითხეები და მინის მწმენდები და მიიღეთ 20%-იანი ფასდაკლება. დაგვირეკეთ 2-26-44-44. აირჩიეს Silk Plus-ის შენზე მორგებული პაკეტი. მიიღეს სრული სატელეკომუნიკაციო სერვისი და დაზოგე თანხა. კიდევ უფრო სწრაფი ინტერნეტი, მეტი არხი და GeoCell-ის მობილური მომსახურება ერთად. სპეციალურ ფასად. ინსტალაცია უფასოა. Silknet-ი 2-100-100. გულის ფრიალი, ულსის აჩქარება, სტრესი და ნევროზი, ტკივილი გულგერდის არეში. მიიღეთ კორვალჯი, ტრადიციული კორვალული ტაბლეტების ფორმით. კორვალჯი, თქვენი გულის სიმშვიდე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ანტიბიოტიკებმა შესაძლებელია დათრგუნონ როგორც მავნე, ასევე სასარგებლო ბაქტერიები და გამოიწვიონ ისეთი არასასურველი სიმპტომები, როგორიცაა დიარეა, შებერილობა, დისკომფორტი. ანტიბიოტიკოთერაპიის დროს ორგანიზმის დასაცავად მიიღეთ ლინექსფორტე. ლინექსი, ნომერ პირველი პრობიოტიკი ევროპის ბაზარზე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ღია ეთერში გრძელდება დღის არხი. რა არის სკრინინგის მნიშვნელობა? არის თუ არა კიბოს პრევენციის, კიბოს პრევენციის რეალური საშუალება სკრინინგი? განვიხილავთ დღეს სწორედ ამ თემას. ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი ეთერ კიღურაძეა გაცემის სტუმარი. ვიდრე შემდეგ შეკითხვაზე გადავალთ მსმენელის შეკითხვა და თუ არის შესაძლებელი რომ გავცეთ მას პასუხი, თუ უკვე დამიდგინდა სიმსივნე, რა ხდება ამ შემთხვევაში მკურნალობას
მკურნალობის საშუალება არ მაქვს, როგორ უნდა მოვიქცე? გვიკითხება მსმენელი, რა არის თქვენი პასუხი? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ჩემი კომპეტენციის ფარგლებში სკრინინგი ნიშნავს დაავადების ადრეულ გამოვლენას, და ამაზე უფრო კომპეტენტურ პასუხს ალბათ შესაბამისი ჯანდაცვის სისტემის მესვეურები გაგცემენ. თუმცა სახელმწიფო მხრიდან მინდა გითხრათ, რომ ეს სერვისები დაფინანსებადია, მკურნალობა როგორც ოპერაციული, ასევე სხიური თერაპია, ქიმიოთერაპია, იქნება ჰორმონოთერაპია თუ ასე შემდეგ. ეს სახელმწიფო ამ პროცედურებს, ამ მკურნალობის სხვადასხვა ნაწილებს აფინანსებს, როგორც ეს ცნობილია და შესაძლებელია მიმართონ როგორც ჯანდაცვის სამინისტროს ამ თემით, ასევე შესაბამის მუნიციპალიტეტს, თუ თქვა თბილისში არეგისტრირებული თბილისის მერიას. კი ბატონო, მე ამ შემთხვევაში შემიძლია მიგითითოთ ჯანდაცვის ხელი ხაზის ნომერი 1505 და გადაამოწმოთ ინფორმაცია თავად თქვენ ამ შესახებ. რაც შეეხება მას სკრინინგს, ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე სხვადასხვა მითი და ჭორი ახლავს თან ამ თემას. ამბობენ ხოლმე, რომ 5-10 წლის თადრე შემიძლია სხვადასხვა კვლევის მიხედვით გავიგოთ ამემართება თუ არა მაგიბო. რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს და რა არის ამ შემთხვევაში სკრინინგის მთავარი როლი რეალურად რას იკვლევს? რეალურად სკრინინგის მთავარი ფუნქცია არის ის, რომ გამოავლინოს კიბოს წინარე დაავადებები და კიბო ნაადრევ ეტაპზე. აი ეს არის მიზანი. სანამ ის ფილული გახდება, ხო, სხვადასხვა პრობლემა უკვე. კლინიკურად მანიფესტირებული სანამ გახდება, მანამდე შესაძლებელია რაღაცის გარკვეული ცვლილებები გამოვლენილ იქნეს და ზუსტად ამით განსხვავდება დიაგნოსტიკისაგან, რომლის შემთხვევაშიც უკვე გარკვეული ჩივილებით მიდის პაციენტი და იქ შეიძლება შორსწასულ პროცესზე იყოს საუბარი და ამ შემთხვევაში სრულიად ჯანმრთელი ადამიანი მაშინ როდესაც მას არაფერი აწუხებს მიდის სკრინინგის პროგრამით, იღებს მომსახურებას და შეიძლება გამოვლენილ იქნეს გარკვეული ცვლილებები, ის მინიმალური დაზიანებები, მინიმალური ცვლილებები, რომელიც შემდეგ უფრო ადვილად მართვადია და ადვილად გამოჯანმრთელებას იწვევს. თუმცა არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეშინდნენ პაციენტები, მოსახლეობა უფრო სწორედ, პაციენტები საც ვერ დავარქვით, იმიტომ რომ ეს არის ჯანმრთელი მოსახლეობის კვლევა. არ უნდა შეშინდნენ და მიმართონ ცენტრებს. იქიდან გამომდინარე, რომ სტატისტიკა არ არის საგანგაშო ამ ხრივ და სკრინინგის პროგრამით მონაწილე, სკრინინგის პროგრამაში ჩართული ბენეფიციარების ძალიან მცირე პროცენტი, მცირე პროცენტს გამოუვლინდება გარკვეული ცვლილებები, სადღაც 0.05%-დან 1.5%-ამდე მერყეობს. ესეც რადიოლოგიურად მაგალითად და წინასწარი კვლევებით, ანუ სკრინინგული კვლევებით დადასტურებული, რომელიც შემდეგ საჭიროებს უკვე გაღრმავებულ კვლევებს და შესაბამისი ვთქვათ პათოლოგიური, პათომორფოლოგიურ დადასტურებას ამ ყველაფრის, და ამიტომ უმრავლესობა მიდის ჯანმრთელი ჩვენი ცენტრიდან, ამ პროგრამიდან, და ის გარკვეულწილად ერთვება ამ ციკლში, ამ გეგმიურ ვიზიტებში და გრძნობს თავს ჯანმრთელად და დაცულად, რაც მთავარია, და იმოწმებს ჯანმრთელობას გარკვეული პერიოდულობით. როგორ უნდა მომემზადოთ სკრინინგისთვის, ამის შესახებ მინდა მკითხო, თუმცა მანამდე აუცილებლად მივაწოდოთ მსმენელს ინფორმაცია, ვინც არის დაინტერესებული და ვინც სწორედ ახლა იღებს ინფორმაციას ჩვენგან ამ სახელმწიფო პროგრამების შესახებ სკრინინგისა, რომლის ხელმისაწვდომობაც არის თბილისის სკრინინგ ცენტრში, საქართველოს ეროვნულ სკრინინგ ცენტრში. ამიტომ მივაწოდოთ ინფორმაცია, როგორ შეიძლება დაგიკავშირდნენ სადუ და მიმართონ, როგორ არის შესაძლებელი პროგრამით გახდეს მოსარგებლე პირი? ჩვენ ცენტრში მუშაობს ცხელი ხაზი, რომლის ნომერია 2-20-25-35. უმჯობესია ადამიანი ჩაეწეროს კვლევაზე, რადგანაც მომსახურება უფრო კომფორტულად მიიღოს. გვაქვს თბილისის მასშტაბით 3 ლოკაცია. ჩვენს არსებულ დიდუბის და ვარკეთილის ფილიალებს დაემატა კიდევ ერთი ლოკაცია გლდანში, ახალი ცენტრი, რომელიც აღჭურვილია თანამედროვე აპარატურით, ციფრული მამოგრაფით, რომელიც
20 საბჭოთა ქვეყნებში პრაქტიკულად არსად არ არის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ კვლევის დროს. იქიდან გამომდინარე, რომ სკრინინგი ეძებს მინიმალურ დაზიანებას, მინიმალურ ცვლილებას, გამოსახულების ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე სხვა აპარატურით არის აღჭურვილი ცენტრი და იგივე ხარისხის მომსახურებას ეწევა როგორც დანარჩენ ორ ფილიალში და მინდა ორი სიტყვით თქვა იმ პერსონალზეც, რა თქმა უნდა, რომელიც ამ ჩვენს ცენტრებში მუშაობს. ეს არის ძალიან გამოცდილი კვალიფიციური პერსონალი, რომელსაც აქვს აი ამ 10 წლის ძალიან სერიოზული გამოცდილება და დამეთანხმებით, რომ ყველა მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია პერმანენტული გადამზადება, თუმცა სამედიცინო სფეროში განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს ეს და აქედან გამომდინარე ჩვენი სამედიცინო პერსონალი მუდმივად ჩართულია ამ საერთაშორისო კურსებში, ტრენინგებში, რომელიც ტარდება როგორც ქვეყნის გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნითაც და ჩვენი ეროვნული სკრინინგ ცენტრის მოწვევით ბოლო პერიოდში რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდა ამ კუთხით. იყო ევროპის კოლპოსკოპისტთა ფედერაციის ტრენინგი, რომელიც გინეკოლოგებისთვის, რეპროდუქტოლოგებისთვის, აი ამ სფეროში მომუშავე ონკოგინეკოლოგებისთვის იყო, ასევე ძუძუს კიბოს სკრინ დიაგნოსტიკის და მკურნალობის სფეროში მომუშავე ექიმებისთვის საინტერესო იყო ძალიან სლოვენიელების სტუმრობა, რომლებმაც თავისი გამოცდილება გაუზიარეს ქართველ კოლეგებს და ასევე რადიოლოგიის მამაწოდებული ექსპერტი ყავდა ჩამოყვანილი შვედეთიდან, ლასლო თაბარი, რომელმაც საშუალება მისცა არა მარტო მხოლოდ სკრინინგ ცენტრის ექიმებს, არამედ ქვეყნის მასშტაბით ამ სფეროში მომუშავე პერსონალს მიიღო მისგან ძალიან ისეთი კვალიფიციური ტრენინგი და ნამდვილად ნაყოფიერად ჩაერა იმ დღეებმა, როდესაც ის საქართველოში იმყოფებოდა. ანუ ეს ნიშნავს, რომ 21 საუკუნე ტექნიკურ და ტექნოლოგიურ რევოლუციას წოდებული საუკუნე, მაშინ როდესაც გვთავაზობს ყოველდღიურად სიახლეს, ამ გამოწვევას ქართველი ექიმები, სპეციალისტები უმკლავდებიან, მიყვებიან ფეხს ნამდვილად. კი ბატონო, მქავდნეთე, რა არის მნიშვნელოვანი, ვიდრე მოვა პაციენტი თქვენთან, რა ინფორმაციას უნდა ფლობდეს, როგორ უნდა მოემზადოს? სკრინინგის პროგრამა ზუსტად გამოირჩევა იმით, რომ რაღაც გარკვეულ განსაკუთრებულ მომზადებას არ საჭიროებს. ანუ მარტივია პროგრამაში ჩართვა. თითოეული კომპონენტის მიხედვით გარკვეული წესები არსებობს, როდესაც მაგალითად ქალბატონებს ძუძუსა და საშულოსნოს ყელის კიბოს სკრინინგის პროგრამაში ჩასართავად ესაჭიროება რაღაც გარკვეული წესების დაცვა, ანუ პერიოდი უნდა იყოს შერჩეული, ანუ ციკლის დროს არ შეიძლება ამ კვლევების ჩატარება, სასურველია ციკლის შუა პერიოდი იყოს შერჩეული. ასევე ვთქვათ, პროსტატის კიბოს მართვის პროგრამაში ჩასართავად აუცილებელია რამდენიმე დღით ადრე პაციენტმა, ვთქვათ, პაციენტი არ დაიტვირთოს ძალიან ფიზიკურად და რაღაცა შეიზღუდოს, ვთქვათ, აი ამ კუთხით. ანუ მარტივი, ძალიან მარტივი წესები. ამის შესახებ შესაძლებელია ინფორმაციის მიღება ჩვენი ცხელი ხაზიდან, თუ აპირებს მოქალაქე პროგრამაში ჩართვას, ყველანაირ ინფორმაციას მიაწვდის ჩვენი ცხელი ხაზი. ამ კონსულტირება არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა ამ დეტალების შესახებ ჩვენი წყელი ხაზი აუცილებლად მოახსენებს. კი ბატონო, და როგორ ფიქრობთ, საინტერესოა, ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ სკრინინგზე, მახსენდება დედების და ბებიების თაობა, რომლებიც ძალიან ამაყები აცხადებდნენ, რომ არ ყოფილან ექიმთან და რატომ უნდა მივიდეს გასათხოვარი გოგო მაგალითად გინეკოლოგთან, რა არის ამის საჭიროება, რამდენად შეიცვალა დღეს ეს დამოკიდებულება და რატომ არ არის აქტიური სკრინინგთან მიმართებაში ქართველი მოსახლეობა, მაჩვენებელი მათი ჩართულობისა მაღალი, როგორ ფიქრობთ?
ზოგადად ცნობიერების დონე ძალიან დაბალია ამ ხრივ საზოგადოებაში. ეს ამას განაპირობებს ინფორმაციის ნაკლებობა, რა თქმა უნდა, რაზეც ვისაუბრეთ. ასევე უნდა გააქტიურდეს პირველადი ჯანდაცვის რგოლი, რომ მეტი ინფორმაცია მივიდეს მოსახლეობამდე. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გარკვეული შიში, რომელიც ახლავს, აი, ექიმთან ასოცირდა, რომ არ მომაშდეს მერე რავქნა. რა თქმა უნდა, ეხა ყველამ ვიცით, რომ თუ დაავადება უნდა განვითარდეს, ის აუცილებლად განვითარდება და ამას ხელს ესე არაფერი შეუშლის. და რაც უფრო, რა თქმა უნდა, და რაც უფრო ადრეულ ეტაპზე იქნება ის გამოვლენილი, როგორც ვისაუბრეთ, მით უფრო მარტივად სამართავი იქნება და უფრო ეფექტური იქნება მისი მკურნალობა და შედეგიანი და ასევე ხარჯეფექტურიც, რა თქმა უნდა, როგორც კერძო ასევე სახელმწიფოს მხრიდან გაწეული ფინანსური დანახარჯების ხრივ. შესაბამისად, ეს შიში კვლევის ჩატარების ალბათ უსაფუძვლოა. გარდა ამისა არის ხოლმე თვითონ პროცედურის შიშიც, მაგალითად მამოგრაფიის დროს ტკივნეულია, ამასაც ჩივიან, ასე ვთქვათ, სანამ მოვლენ ჩვენთან. რა თქმა უნდა, ამ პროცედურას გარკვეული დისკომფორტი ახლავს ნამდვილად, მაგრამ მისგან მიღებული სარგებელი იმდენად დიდია, ამ კვლევისგან მიღებული სარგებელი, რომ აი ამ გარკვეულ რაღაცა დისკომფორტს ალბათ არ უნდა მივაქციოთ ყურადღება და აუცილებლად კვლევა უნდა ჩატარდეს. მით უფრო რომ ეს ახალი თაობის მამოგრაფები, რომელთაც აღჭურვილია ეროვნული სკრინინგ ცენტრი, დამზადებულია ეს პრესი, რომელთაც ხდება კვლევა, დამზადებულია რბილი მასალისგან, ადრე ეს ლითონით იყო დამზადებული და უფრო მეტად ტკივნეული იყო. ამ შემთხვევაში უკვე ეს ნაკლებ დისკომფორტს იწვევს და მე მოუწოდებ ყველას, რომ არ შეუშინდნენ აი ამ გარკვეულ ძრურწმენებს, ასე ვთქვათ, და მობრძანდნენ ისარგებლონ ამ უნიკალური შესაძლებლობით, რომელსაც სახელმწიფო აძლევს მათ, დაიტარონ უფასო გამოკვლევები და იყვნენ დაცულები. პროგრამაში ჩასართავად რა არის საჭირო დამატებით? წინასწარ სადმე დარეგისტრირება თუ თქვენთან ცენტრში ახდენთ უკვე ამ ყველაფრის კოორდინირება? ჩვენ ცხოვ ხაზზე დარეკვა არის საკმარისი, ჩვენი ოპერატორები ჩაწერენ კვლევაზე. პაციენტს 2-20-35-35 არის ჩვენი ცხელი ხაზის ნომერი და შეუძლიათ მოქალაქეებს დარეკონ, ჩაეწერონ და მიიღონ კვალიფიციური მომსახურება. რამდენი გადაწყვეტა ამ პერიოდის განმავლობაში? დაახლოებით 10 წელი აღნიშნეთ, ხომ, რაც ფუნქციონირებს და არსებობს ეროვნული სკრინინგ ცენტრი. დაახლოებით რამდენი ადამიანის გამოკვლევა შეძლეთ ამ პროგრამების მეშვეობით? დაავადებათა სკრინინგის პროგრამის ფარგლებში დაახლოებით 400,000-მდე ბენეფიციარს ჩაუტარდა სხვადასხვა კვლევა ამ ხნის მანძილზე. და საინტერესოა, რა შემთხვევაში შეიძლება გახდეს პირი პროგრამის ბენეფიციარი და მომსახურების მიღები, იმისთვის რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარიც, რა შემთხვევაში შეიძლება მომართოს თქვენს ცენტრს, ეროვნულ სკრინინგს? ამ შემთხვევაში იმისთვის რომ ჩაიტაროს სკრინინგის სხვადასხვა მიმართულებით. იმისთვის რომ მოქალაქემ ჩაიტაროს სკრინინგული პროგრამით გათვალისწინებული უფასო გამოკვლევები, საკმარისია მხოლოდ იყოს საქართველოს მოქალაქე და აკმაყოფილებდეს შესაბამის ის ასაკობრივ კატეგორიებს. და კონდი სურველი პირველ რიგში, ხო? სამომავლოდ იყო ჯანმრთელი და დაიცვას როგორც საკუთარი თავი, ასევე რჩევით ურჩიოს მის გარშემო მყოფებსაც. მოდით, გაცემის მიწურულს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ასაკობრივი კატეგორიის შესახებ და მივაწოდოთ მსმენელს ინფორმაცია, ვისთვის არსებობს ეს შესაძლებლობები, და შემდეგ დავასრულოთ კიდეც საუბარი. ბატონო, სკრინინგის პროგრამით გათვალისწინებული კვლევები შეუძლია ჩაიტარონ ქალბატონებს 25-დან 60 წლის ჩათვლით. ეს არის ეხება საშულოსნო სკელის კიბო სკრინინგს. 40-დან 70 წლის ჩათვლით ქალბატონებს მას შეიძლება მიიღონ ძუძუსკიბოს სკრინინგით გათვალისწინებული უფასო კვლევები. 50-დან 70 წლის ჩათვლით ქალბატონებს და ასევე მამაკაცებს შეუძლიათ კოლორექტული სკრინინგი ჩაიტარონ, ანუ მსხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგი, და 50-დან იგივე ასაკობრივი კატეგორიის მამრობითი სქესის წარმომადგენლებს შეუძლიათ ჩაიტარონ პროსტატის სპეციფიური ანტიგენის გამოკვლევა სისხლში, ანუ პროსტატის კიბოს მართვის პროგრამაში ჩაერთონ. რაც შეეხება ფარისებრი ჯირკვლის კიბოს მართვის საპილოტე პროექტს, შეუძლიათ ისარგებლონ ქალაქ თბილისში რეგისტრირებულ ქალბატონებს 25-დან 70
კიბატონო და ამისათვის არ არის საჭირო მათ აწუხებდეთ რაიმე და რაიმე გრძნობდნენ ხო დაავადებასთან დაკავშირებით თავარა მათ კონდეს სკრინინგი ნიშნავს ჯანმრთელი მოსახლეობის გამოკვლევას კიბატონო უღრმესი მადლობა ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი ეთერ კიღურაძე იყო გადაცემის სტუმარი ჯანმრთელობას უსურებ ჩვენს მსმენელს მადლობა მობრძანებისთვის და წარმატებას გისურვებთ თქვენს